დღეს 26 ნოემბერს პირადი განცხადების საფუძველზე ბატონ მაზაზაიდოვაშმა სიღნაღის მუნიციპალიტეტ საკრებულოს თავმჯდომარემ დაწერა განცხადება სამსახურიდან წასვლის შესახებ. მიზეზად ოჯახური მდგომარეობის გამო დაწერა ბატონ მაზაზამ განცხადება. სხვა მიზეზების შესახებ მე არ ვიცი. საკრებულოს ხდომა ხვალ არის დანიშნული, რომელზეც დეპუტატები ცნობად მიიღებენ განცხადებას, შემდეგ წარმოადგენენ ალბათ საკრებულოს თავმჯდომარის ახალ კანდიდატურას, რომელსაც საკრებულო აირჩევს და დაამტკიცებს თანამდებობაზე. ეს თქვენი გადადგომის თქვენ დაწერეთ განცხადება ხომ დღეს და დატოვეს თანამდებობა? კი ბატონო, რა პრობლემაა? დიახ, მიზეზი მაინც გვაინტერესებს, თუ შეგიძლიათ რომ ვთქვათ. არაფერი, უბრალოდ ოჯახური პირობებში ხო? და ახალი კანდიდატი ვინ არის ხომ არიცით? არ ვიცი, უკვე